ერთი მხრივ იმპორტიორი, რომლის ბიზნესსაც სწორედ ის ფაქტი განაპირობებს, რომ დღეს საქართველო იმპორტო დამოკიდებული ქვეყანა, მეორე მხრივ პოტენციური ინვესტორი, რომელსაც ჩვენთან არაერთ ინტერვიუში აქვს ნათქვამი, რომ ენერგეტიკის სექტორი ინვესტირებისთვის მისთვის მიმზიდველია და ბოლოს პირველია, ვინც საჯარო გახადა ელექტროენერგიის იმპორტის ფასები, ზურაბ ნოგაიდელი ელგრინის თანადაფუძნებელი არის ახლა ჩემთან ერთად, მოგესალმებით, ბატონო ზურაბ, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. Მოკლედ იმპორტის შემცირება ამ ქვეყანაში და გაზრდა იმპორტზე, ასე ვთქვათ, და შემცირება იმპორტ დამოკიდებულების ამ ქვეყნის ნიშნავს ასევე თქვენთვის მოგების შემცირებასაც. ყოველ შემთხვევაში ეს ასეთნაირად შემცირება შეიძლება საქართველოში, მაგრამ არა ზოგადად, იმიტომ რომ აი საქართველოს ჰაბობა, რაზეც ახლა თქვენ გქონდათ საუბარი, პირველ რიგში განისაზღვრება სწორედ იმით, რომ საქართველო იყოს ელექტროენერგიის ტრანზიტის ქვეყანა, რაც ჩვენ თავიდანვე გქონდათ ჩაფიქრებული, როდესაც ელგინის ვარსებდით, რომ ელექტროენერგია აზერბაიჯანიდან საქართველოს გავლით თურქეთში გაგვეტანა. თურქეთი დიდი ბაზარია, ჩვენ შეცდომაში არ შეგვიყვანოს თურქეთის შედარებით დაბალმა ფასებმა წელს, როდესაც პანდემია და თქვა თურქეთი კრიზისიდან ჯერ კიდევ ბოლომდე არ გამოსულა, ისევე როგორც არავინ არც ერთი ქვეყანა. როგორც კი ეს პროცესები დამთავრდება, თურქეთში ელექტროენერგიის ფასები კვლავ მოიმატებს და ის ბაზარი კვლავ საექსპორტოდ იქნება მიმზიდველი, თქვათ, ვიდრე საიმპორტოდ, როგორც ეს დღეს არის და წელს არის და შეიძლება თქვათ კიდე ერთი წლის განმავლობაში გაგრძელდეს. საქართველოს ჰაბობა ცოტა სხვანაირია და აი ამ ჰაბობის გამოყენება იყო ჩვენი მთავარი მიზანი. აი მეორე ვარიანტის არა საქართველოს როგორც ექსპორტიორი, არამედ საქართველოს როგორც ელექტროენერგიის გარდამქმნელი და ტრანზიტის ქვეყანა, თუ შეიძლება ასე ითქვას. თუ ჩვენი ამოცანა იყო, როდესაც ჩვენ ელგრინი დავაარსეთ, ელექტროენერგია, რომელიც ჭარბად არის აზერბაიჯანში, მაგრამ ეს როგორც წესი საბაზო ელექტროენერგია, თქო ელექტროსადგურებზე გამომუშავებული ელექტროენერგია, რომელიც შემოგვეტანა საქართველოში ის ჰიდროელექტროსადგურების მეშვეობით, რომელიც საქართველოში გვაქვს მარეგულირებელი ჰიდროელექტროსადგურების მეშვეობით გარდაგვექმნა, თქვა, იმ ტიპის ელექტროენერგია, რომელიც უფრო ძვირად შეიძლება გაიყიდოს, მათ შორის თურქეთის ბაზარზე, ანუ პიკის საათების ელექტროენერგიათ, და აი ეს შესაძლებლობები უნდა გამომიყენოთ მომავალში. ჩვენ არ უნდა შეგვეშინდეს, ახლა ისევ საქართველოს მიუბრუნდები, ჯერ რომ შეიძლება აი თქვენ მაგალითად როგორც პოტენციურ ინვესტორს გაქვთ დღეს ისევ ინტერესი ამ სექტორის მიმართ, როცა უყურებთ და ხდება გარეთ როგორი პროტესტი? საქართველოს ლაპარაკობ, ჩვენი ამოცანა უნდა იყოს საქართველოს ელექტროენერგეტიკის მოხმარება პირველ რიგში სწორედ ადგილობრივი გენერაციით უნდა დაკმაყოფილდეს და იმის გამო, რომ ჩვენი ელექტროენერგიის პოტენციალი პირველ რიგში ჰიდროელექტროსადგურებია, რომელიც სხვა შორის მხოლოდ 12%-ითაა გამოყენებული, ჯერ რაც აშენებულია 20%, რაზეც მარიამმა ისაუბრა, ეს ჯერ კიდევ შენებლო ის ნამახვარი, მათ შორის რომელიც ჯერჯერობით ბოლომდე გამოყენებული არ არის და არ უნდა დაგვავიწყდეს ქარის და მზის პოტენციალი, რომელიც საბოლოო ჯამში კიდევ უფრო მეტია საქართველოში და ჩვენ ცხადია, როგორც ინვესტორებს ინტერესი გვაქვს, როგორც ჰიდროელექტროსადგურებში, ისე ქარის და მზის სადგურებში საბოლოო ჯამში, იმისთვის რომ საქართველოს ელექტროენერგეტიკული მოხმარება ერთმანეთის ალტერნატივა არის ეს, იმიტომ რომ ხშირად როგორც ალტერნატივები ისე განიხილება, ხომ? ანუ ჰიდროგენერაციის, ასე ვთქვათ, განვითარება და ქარის და ასე ვთქვათ, მზის გენერაციის განვითარება. არის ეს ერთმანეთის შემავსებელი, ერთი მეორის გარეშე არ არსებობს. უფრო სწორად, ჩვენთვის რომ კარგად უნდა გვესმოდეს, აქ იყო უკვე საუბარი იმაზე, რომ საქართველოში დაგეგმილია, თქვა, პროგნოზია უახლოესი პერიოდისთვის ეკონომიკის 5%-იანი ზრდა. ეს იმას ნიშნავს და ამაზე მეგონი მქონდა თქვენს გადაცემაში საუბარი, რომ ჩვენი მოსახლეობის დაახლოებით 40%-ის შემოსავლები გაიზრდება და დაახლოებით 60%-ის შემოსავლები შემცირდება და იმ 60%-ის ყველაზე მობილური და აქტიური ნაწილი აუცილებლად იფიქრებს ქვეყნის დატოვებას და ეს ყველაზე დიდი პრობლემაა ჩვენი და სწორედ აი ამ პრობლემის მოსაგვარებლად ჩვენ აუცილებლად გვჭირდება ქვეყნის ეკონომიკის 10%-იანი ზრდა, მინიმუმ 10%-იანი ზრდა ამ უახლოესი 10 წლის განმავლობაში იმისთვის, რომ მოსახლეობის 100%-ის შემოსავალი გაიზარდოს და არავინ არ იფიქროს ქვეყნიდან წასვლაზე, პირიქით ყველა უკან დაბრუნდეს, ვინც საზღვარგარეთ არის დღეს და აქტიურად მოღვაწეობს სხვა ქვეყნის ეკონომიკის, ასე ვთქვათ, პროგრესისთვის. ამიტომ, მაგრამ ამისთვის აუცილებელია მსხვილი პროექტები. ამისთვის მხოლოდ და მხოლოდ მცირე პროექტები, მცირე და საშუალო ხერხები საკმარისი არ არის. ამისთვის საჭიროა მსხვილი პროექტები, მათ შორის მსხვილი ჰიდროელექტროსადგურები, ნამახვანის და ხუდონის მსგავსი მსხვილი პროექტები. ამის გარეშე ჩვენ ეკონომიკის სტრაფ განვითარებას ვერ მივაღწევთ და ეს რა შთაბეჭდილება, მარეგულირებელი სადგურები. ეს საერთო მიზანი, რომელიც დარწმუნებული ვარ, ყოველთვის საერთო
ვინც გარეთ დგას, ვინც აპროტესტებს და ასე შემდეგ. ხომ ყველას უნდა რომ უკეთეს საქართველოში იცხოვროს, ამის მჯერა ნამდვილად. მაგრამ როგორ ფიქრობთ დღეს რაზე მიდის? მიდის კამათი იმაზე, როგორ აშენდეს ნამახვანი? თუ მიდის კამათი იმაზე, საერთოდ აშენდეს თუ არა ნამახვანი? Damachmas, mi ubrundebi, cotahanshi, mida davam tauro, ramdenat mishnolovaniam, skvili maregulirebeli hesebi, kharizdam zisadgurebis ganvitarebistvis. Imito rom chven tu gvinda, magalitat sakartveloshi, avashot, magalitistvis laparako, 500 megavatis simtsdavris, jamuris simtsdavris, kharizsadgurebian, 500 megavatis simtsdavris, zisadgurebi, rat autsilvat unda gavaketot. Uakhloes momovalshi, amistvis chven autsilvat pchikdeba minimum 600-650 simtsdavris maregulirebeli sadguri, namakhvanis mzgavsi. Imito ro ai elementarulat ro tsarmovidirot, magalitat khari khan aris, khan aris. Сход უცებ შეიძლება შეწყდეს ხარი და მაგალითად 500 მეგავატის სიმძლავრე უცებ დააგდეს საქართველოს ენერგოსისტემას. ჩვენ ამის შევსება უნდა შეგვეძლოს. ჩვენ დღეს შეგვიძლია ამის შევსება ვთქვათ გარკვეულწილად ენგურხესით, მაგრამ დამატებითი სიმძლავრეების შესაქმნელად ჩვენ აუცილებლად გვჭირდება საქართველოსი მსხვილი მარეგულირებელი სადგურები. ანუ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მე თქვენს კითხვას მინდა გავცე პასუხი, რომ ამაზეც არის დისკუსია, რა თქვიდა ჰიდროელექტროსადგურების ხარს და მზეს მზის სადგურებს მიუხედავად. Ეს ურთიერთშემავსებელი საკითხებია და ურთიერთშემავსებელი სადგურებია. მსხვილი მარეგულირებელი სადგურების გარეშე საქართველოს ენერგო სისტემა იქნება არაეფექტური, ყოველ შემთხვევაში არაიმდენად ეფექტური, როგორც დღეს არის და შესაბამისად ჩვენ საბოლოო ჯამში ელექტროენერგიაში ბევრად უფრო მეტი ფასის გადახდა მოგვიწევს. დღეს მოსკოველი და თბილისელი დაახლოებით თანაბარ ფასი ხდის ელექტროენერგიაში. იმ დროს როდესაც იქ გაზი $40 იღის და ჩვენთან $153 იღის ელექტროენერგეტიკული გაზი. რატომ? იმიტომ რომ ჩვენი ენერგო სისტემა ბევრად უფრო ეფექტურია, იმიტომ ჩვენთან ყველა გამომუშავებული კილოვატ-საათი საბოლოო ჯამში მცირე ტექნიკური დანაკარგების გარდა მოსახლეობასთან მიდის. ახლა მიუბრუნდეთ დღევანდელ პროტესტს. ჯერ პირველ რიგში უნდა ითქვას ცხადია, რომ ყველა წესის დაცვით უნდა აშენდეს ნებისმიერი ობიექტი საქართველოში. ეს იქნება ორსართულიანი შენობა, მცირე მდინარეზე გადებული ხიდი, მცირე ჰიდროელექტროსადგური თუ მსხვილი ჰიდროელექტროსადგური, როგორც ნამახვანია თუ გზა თუ ნებისმიერი სხვა ობიექტი. ნებისმიერი გარემოს დაცვითი წესი, რომელიც ჩვენ დღეს საქართველოში გვაქვს, ნებისმიერი სოციალური პირობები და წესები, რომელიც ჩვენ დღეს საქართველოში გვაქვს, ნებისმიერი ტექნიკური წესი, იქ სეისმოლოგიური თუ გეოლოგიური საკითხები იქნება. ყველა ამ წესის დაცვით უნდა აშენდეს ნებისმიერი ობიექტი და მათ შორის ნამახვანიც. ეს აღინიშნა თქვენთან გადაცემაშიც სპეციალისტების საქმეა და ყველა ჩვენთაგანი ახლა სეისმოლოგიურ, გეოლოგიურ და სხვა საკითხებში ნამდვილად ვერ გავარკვევით და ამას იმიტომ ყავს ახლა შესაბამისი სპეციალისტი, რომ იმათი დასკვნების საფუძველზე. კი, თუმცა იკვეთება, რომ უნდობლობა არის ყველა მიმართულებით და ესეც ფაქტია. კითხვები უნდა არსებობდეს, ჯანსაღი ასე ვთქვათ, უნდობლობა საჭიროც კი არის, იმიტომ ყველა ამ საკითხზე პასუხის გაცემა ჩვენ აუცილებლად უნდა შეგვეძლოს და ყველა ამ საკითხზე დისკუსია აუცილებელია, მაგრამ დღეს უკვე ჩემი აზრით დისკუსია გადავიდა საერთოდ არ გვინდა არაფრის განვითარება საქართველოში. საერთოდ არ გვინდა არანაირი მსხვილი ჰიდროელექტროსადგური, საერთოდ არანაირი ჰიდროელექტროსადგური არ გვინდა. ის ხალხი ახლა, რომელიც დღეს სამწუხაროდ აი ნამახვანის პროტესტს უდგას სათავეში, იმათი ცხოვრების წესი გახდა უკვე პროტესტი საქართველოში ნებისმიერი განვითარების წინააღმდეგ და მე ვფიქრობ, რომ მათთან საუბარს ბევრი აზრი აღარც აქვს, მაგრამ საზოგადოებამ საქართველოში მთელმა მოსახლეობამ უნდა იცოდეს, რატომ უნდა აშენდეს ნამახვანი. რატომ უნდა აშენდეს ესა თუ ის ობიექტი? ჩვენი პოზიცია არის ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანი და ჩვენ ეს ძალიან დეტალურად უნდა შეცნობა არის სწორედ ეგ დამოკიდებულება, რომ მათთან კომუნიკაცია არ არის მნიშვნელოვანი. მე მგონია, რომ სწორედ ამან მიგვიყვანა აქამდე, იმიტომ რომ ყოფილიყო ეს კომუნიკაცია და ამას უკვე ყველა აღიარებს, კომპანიაც აღიარებს, მთავრობაც აღიარებს და ასე შემდეგ. ფიქრობ, რომ ზუსტად კომუნიკაცია იყო პრობლემა. მაგრამ მაინც დარწმუნებული ვარ ახლა, რასაც ვამბობ, ამ ხალხის ცხოვრების სტილი გახდა უკვე ნებისმიერი პროტესტი, ეს უკვე გარკვეულწილად პარტიულ-პოლიტიკური საქმიანობაა მათი მხრიდან, როგორც ჩანს, მაგრამ ყველა დანარჩენმა კარგად უნდა გავიგოთ ნამახვანი რატომ უნდა აშენდეს. საინტერესო ამას რომ ამბობთ, იმიტომ რომ ჩვენამდე ხმები მოდის, რომ იმპორტიორები ლობირებთ ამ პროცესს, იმიტომ რომ ეწინააღმდეგებით, ესე ვთქვათ, ჰესების მშენებლობას ამ ქვეყანაში და ეს იმპორტდამოკიდებულება ბიზნესის ეს ჯაფარიძემ წამოგვიყვანა სერიოზული ბრალდება და იქ იყო რამოდენიმე ტყუილი
და იმედი მაქვს რომ ან ზურაბ ჯაფარიძე მოიხდის ბოდის ან საბოლოო ჯამში კარგად გავერკვევით ეს ვისი პოლიტიკური შეკვეთა იყო მისი ეს განცხადება პირველ რიგში ჩვენ ელგრინი და ჩვენ დამფუძნებელი სულხან პაპაშვილი რუსეთიდან იმპორტში არ არის ჩართული ეს პირველ რიგში ეს პირველი ტყუილი რაც იქ ითქვა მეორე ჩვენ არათუ არ ვლობილებთ საქართველოსი დამატებითი სიმძლავრეების შექმნის წინააღმდეგ არ ვლობილებთ ანუ პირიქით ჩვენ ვფიქრობთ რომ აუცილებელია საქართველოს ელექტროენერგეტიკის მოხმარება თავიდან ბოლომდე იყოს დაბალანსებული საქართველოს საკუთარი გენერაციის შესაძლებლობებით და წეღან ჰაბზე როცა საუბრო ჩვენ კარგად უნდა გვესმოდეს რომ ზეც ქარიც და ჰიდროელექტროსადგურებიც რომელიც საქართველოსში აშენდება ნებისმიერ შემთხვევაში შექმნის ისეთ შესაძლებლობებს რომ ზაფხულში ჩვენ კიდე უფრო მეტი გვექნება გამომუშავება და ზამთარში შედარებით ნაკლები. რაც იმას ნიშნავს, რომ როგორია დავკარგეთ ეს შანსი, რომ ჰაბიყოთ? ჩვენ ეს შანსი არ დაგვიკარგავს არავითარ შემთხვევაში. ჩვენ ამ შანსის აღდგენა ძალიან ადვილად და მარტივად შეგვიძლია, მაგრამ აუცილებელია, რომ ჩვენ მივაღწიოთ ორ აი ამ მნიშვნელოვან ფაქტორს. ჩვენ აუცილებლად გვჭირდება ეკონომიკის სწრაფი 10%-იანი განვითარება, ამისთვის ჩვენ გვჭირდება მსხვილი პროექტები, ამისთვის ჩვენ გვჭირდება მათ შორის მსხვილი ენერგეტიკული პროექტები, მათ შორის ნამახვანი, ცხადია სწორად აშენებული, ეს ყველას კარგად უნდა გვესმოდეს. ცხადია კომუნიკაცია არის აუცილებელი და მნიშვნელოვანი. თავიდან ჯობდა რომ ყოფილიყო კომუნიკაცია საზოგადოებასთან, ახლაც არ არის ჩემი აზრით დაგვიანებული, ახლა ძალიან მარტივად არის იმის ახსნა შესაძლებელი თუ რატომ უნდა აშენდეს ნამახვანი. კიდევ ერთხელ მინდა კარგად გვესმოდეს ნებისმიერი ობიექტი, ეს იქნება პატარა ხიდი თუ მცირე ჰიდროელექტროსადგური თუ მსხვილი ელექტროსადგური, რაღაც ზეგავლენას გარემოზე მოახდენს, ამაზე ორი აზრი არ არსებობს. მოახდენს რაღაც ზეგავლენას სოციალურ გარემოზეც, იქ რამოდენიმე ათეული ადამიანის ოჯახის გადასახლება დარჩა საჭირო. ანუ ეს ზეგავლენა არის, მაგრამ ეკონომიკური შედეგი, რომელიც მთელ საზოგადოებას გვექნება, მთელ საქართველოს გვექნება, ბევრად უფრო მეტია, ვიდრე ვთქვათ, აი ეს უარყოფითი შედეგები, რომელიც ამ პროექტის განვითარებას მოყვება. და აქ კარგად უნდა გვესმოდეს, თუ საქართველოს არ ექნება აი ეს სწრაფი განვითარების შესაძლებლობები, თუ საქართველოში არ დარჩა ყველაზე მობილური და აქტიური მოსახლეობის ნაწილი, ახალგაზრდები და მათი ფიქრი საქართველოსთან წასვლაზე, ადრე თუ გვიან საქართველოს არ იქნება და აი ეს ალტერნატივებია, ეს ალტერნატივებია და ჩვენ გვჭირდება ეკონომიკის სწრაფი განვითარება, ჩვენ გვჭირდება საქართველოს როგორც მათ შორის ენერგეტიკული, მაგრამ არასავალდებულოდ როგორც ექსპორტის, არამედ შესაძლებელია ტრანზიტის ჰაბი. ჩვენ უნდა გამოვიყენოთ ჩვენი უპირატესობები იმისთვის, რომ ყველა ჩვენს მეზობელთან ელექტროენერგიის გაცვლა, სადაც დღესაც შეგვიძლია და მე მგონი სტრატეგიულად ამ საკითხებზეც უნდა შევთანხმდეთ და რაღაც ხედვა, თანმიმდევრული ხედვა უნდა არსებობდეს ალბათ, აი თუნდაც ამ საკითხებზე, რაც დღეს თქვენ წამოჭერით, იმისთვის რომ შემდგომ კომუნიკაცია იყოს თანმიმდევრული და მართლა გასაგები, საითკენ მიდის ენერგეტიკული თვალსაზრისით საქართველო. საით მიდის ეკონომიკური თვალსაზრისით საქართველო, საით მიდის ენერგეტიკული თვალსაზრისით საქართველო. მე ვფიქრობ, რომ ამ საკითხების ახსნა ძალიან მარტივად არის შესაძლებელი. შეიძლება დაგვიანდა, თუმცა შეიძლება ცოტათი გვიანია, მაგრამ ბოლომდე დაგვიანებული ნამდვილად არ არის. ამის ახსნა ადვილად შეიძლება. ჩვენ გვინდა ეკონომიკის განვითარების ის შესაძლებლობები, რომელიც შესაძლებლობა. ძალიან დიდი მადლობა. დაუძლიათ სიღარიბე და მოვაგვაროთ ეს პრობლემა, რომელიც ჩვენს წინაშე. ჩვენს მაყურებელს ვეტყვი, რომ Forbes G-ზე არის ასევე თქვენი საკმაოდ ვრცელი ბლოგიც ამ თემაზე და შეუძლიათ რომ ესეც წაიკითხონ. ზურაბ ნოგაიდელი ელგრინის დამფუძნებელი იყო ჩვენი სტუმარი.